შესყიდვების სააგენტო შავ სიაში მოხვედრილი კომპანიებისთვის რეგულაციებს ამკაცრებს. ცვლილებები ძალაში 2025 წლიდან უნდა შევიდეს. სააგენტოში ამბობენ, რომ ამ მიმართულებით არსებული ხარვეზების საქმის კურსში არიან და იციან, რომ შავ სიაში მოხვედრილი კომპანიები გადაწყვეტილების სასამართლოში გასაჩივრების შემდეგ ტენდერებში მონაწილეობას კვლავ იღებენ. სააგენტოს ხელმძღვანელის შეფასებით აუცილებელია, რომ სასამართლოს მხრიდან უფრო მეტი ჩაკითხვა იყოს საქმის განხილვის პერიოდში. თუმცა რაზმაძე ამბობს, რომ სააგენტო მოსამართლეების გადაწყვეტილებებში ვერ ჩაერევა. რა შეეხება გასაჩივრებების თემას, ეს ჩვენ სასამართლოებთან გვაქვს ინტენსიური შეხვედრები და უხსნით, რომ გასაჩივრების შემთხვევაში და იმ შემთხვევაში თუ კომპანია არასამართლიანად ოპერირებს ისე ბაზარზე შავი სიის და მიუხედავად, აუცილებელია რომ უფრო მეტი ასე ვთქვათ ჩაკითხვა იყოს საქმის განხილვის პერიოდში და გადაწყვეტილებები იქნეს უფრო სკრუპულოზურად მიღებული. ეს არის ჩვენი, თუმცა ჩვენ ხა მოსამართლეების გადაწყვეტილებაში ვერ ჩავერევით. შესყიდვების სააგენტოში განმარტავენ, რომ ახალი კანონმდებლობით კომპანიებს შავი სიის დროზე ადრე დატოვების ახალი საშუალებაც უჩნდებათ. თვითწმენდა, რომელიც სააგენტოს ხელმძღვანელის შეფასებით კომპანიის მხრიდან პირდაპირ თუ გადატანით იმნიშნულობით მონანიებას გულისხმობს. შავი სიიდან თავის დაღწევის საშუალება ერთია გასაჩივრება, მეორე არის გასვლა ერთი წლის ვადის და მესამე არის ახლა თვითწმენდა შემოვიდა, ანუ თუ მოინანიებს ეს დამფუძნებელი და კომპანია და ან იმ მენეჯერს, რომელმაც ეს გადაცდომა დააკეთა, ამ შემთხვევაში თვითგანწმენდის პერიოდი ერთ წლამდე ადრე შეიძლება ამოვიდეს შავი სიიდან. ანუ მას უნდა ქონდეს კიდე რამოდენიმე კარგად შესრულებული ტენდერი წლის განმავლობაში, პლუს ასე ვთქვათ რეკომენდაციები იმ კომპანიებს, იმ ორგანიზაციებიდან, რომელსაც შეუსრულეს ტენდერები და აქედან გამომდინარე უკვე ეს კონკრეტულად გაიწერება მერე კანონქვემდებარე აქტით, რას უნდა ასრულებს. სამოქალაქო მონაწილეობის ცენტრის დამფუძნებელი ირაკლი აბესაძე ამბობს, რომ შავ სიასთან დაკავშირებით ხარვეზები უკვე წლები არსებობს. სწორედ ამ ხარვეზების გამოყენებით ხელისუფლების ხელშეწყობით არაკეთილ სინდისიერ თუ მათთან დაახლოებულ კომპანიებს აქვთ გარანტიები, რომ ისინი პროექტის ვერ განხორციელების შემთხვევაშიც კი სხვა ტენდერების მიღმა არ დარჩებიან. აბესაძეს ამის თვალსაჩინო მაგალითად წერეთლის გამზერის რეაბილიტაცია მოჰყავს, სადაც კომპანიებს ხელშეკრულება მერია მცალმხრივად გაუწყვიდა, თუმცა ამ ორივე მათგანმა მაინც შეძლო ახალ ტენდერებში ჩართვა. აბესაძე ახალი კანონით გათვალისწინებულ ცვლილებებში პრობლემის გამოსავალს ვერ ხედავს. როგორც ჩანს, ისინი აპირებენ ახალი ხვრელის შემოტანას, შავი ხვრელის შემოტანას იმისთვის, რომ კომპანია, რომელიც მათთვის სასურველი იქნება, კონკრეტული პირი, რომლის კომპანიაც მათთან კორუფციულ გარიგებაში ან პარტიულ დაფინანსებაში მონაწილეობს, აღარ შეუქმნა თუნდაც ის მცირე ბიუროკრატიული პრობლემები, რომლისგან თავის არიდებას ახლაც კი ახდენენ. მათთან კორუფციულ გარიგებაში ყოფ პირებს სჭირდებათ მეტი გარანტია, რომ ისინი კვლავ ასე შეძლებენ ხელისუფლებასთან ურთიერთობის გაგრძელებას. ადვოკატი ნინო ლიპარტია გვიხსნის, რომ პრაქტიკა სახელმწიფო შესყიდვების დავებთან მიმართებით საქართველოში არსებობს, რომლის მიხედვითაც ხშირ შემთხვევაში უფრო მეტს არა მიმწოდებელი, არამედ შემსყიდველის ცოდავს. მისი თქმით, კომპანიები ხვდებიან შავ სიაში, თუმცა სასამართლო გრძელვადიანი პროცესების შემდეგ გადაწყვეტილებას მიმწოდებელი კომპანიების სასარგებლოდ იღებს. მისი თქმით, იქამდე სანამ შავ სიაზე და შავი სიიდან თავის დაღწევის მექანიზმებზე ვიფიქრებთ, მანამდე მხარეებს შორის ურთიერთობებში არსებული ხარვეზები უნდა გამოვიკვლიოთ. ყოფილა შემთხვევა სასამართლოს უთქვამს, რომ შავ სიაში რეგისტრაცია არ იყო მართლზომიერი და ერთ შემთხვევაში, მაგალითად ახლა სულ უფრო ძალიან ახალი შემთხვევა, ერთ შემთხვევაში დააბრუნა, გააუქმა ეს რეგისტრაცია ეცანება და დააუბრუნა და თავად უთხრა, რომ თავიდან განიხილა და ეწარმოება ჩაატარა, იმიტომ რომ სასამართლომ მიიჩნია, ჯერ არ არის დასაბუთებული გადაწყვეტილება, მაგრამ მაღალი ალბათობით მიიჩნია, რომ წარმოება არ იყოს უყოფილად გამოკვლეული და შესაბამისად შედეგი სასამართლოს არ იყო დაკმაყოფილებელი და მეორე შემთხვევაში ეს რამოდენიმე წლის წინ ძალიან გახმაურებული კეისია, სადაც სასამართლომ თქვა, რომ რეგისტრაციის საფუძველი, რის გამოც შავ სიაში პირ დარეგისტრეს, არ იყო მართლმსაჯულე და გაუქმა შავ სიაში რეგისტრაციის გადაწყვეტილება. ეს არის მნიშვნელოვანი, რატომ წყდება ეს ვიკვლიოთ, არა მისი შემდგომ მოგვარების მექანიზმები. დღეს კომპანიები შავ სიაში თავს უკვე კარგად ნაცადი მეთოდით ახალი კომპანიის დარეგისტრირებით აღწევენ, თუმცა შესყიდვების ახალი კანონი ჩამკეთ მექანიზმს ამ მიმართულებით ამოქმედებს. სახელმწიფო შესყიდვების ახალი კანონის მიხედვით კომპანიები შავ სიაში 2025 წლიდან 1, 2 ან 3 წლის ვადითაც დარეგისტრირდებიან. აქამდე შავი სია კომპანიებს მხოლოდ ერთწლიანი პერიოდით უზღუდავდა ტენდერებში მონაწილეობას. შესყიდვების შესახებ ახალი კანონი ძალაში 2025 წლის 1 იანვრიდან უნდა შევიდეს.